მეტალური გამოსავლიდან დამთავრდეს. Ბოლნისის მუნიციპალიტეტის ხდომათა დარბაზში კორონავირუსის პრევენციულ ღონისძიებებზე საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. Ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ვალენტინა ნავერიანი და ბოლნისის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელი მაკა მამარდაშვილი 50 წელს ზევით მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრისას მომხსენებლებმა ბოლნისის მუნიციპალიტეტში კოვიდის შემთხვევების მაღალ მაჩვენებელზე, აცრების მნიშვნელობაზე, პირბადის სწორად ხმარებაზე და პრემიერის ახალ ინიციატივაზე ისაუბრეს, რომელიც ვაქცინაციის შემთხვევაში 200 ლარიან დანამატს გულისხმობს. საინფორმაციო შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა, რაზეც გაიცა ადეკვატური პასუხი კომპეტენტური პირისგან. სახელმწიფო კვლავ აგრძელებს ვაქცინაციის წამახალისებელ პროგრამას. წამახალისებელ პროგრამაში მონაწილეობა შეუძლია უკვე 50 წლის ასაკის მქონე მოქალაქეებს. ჩვენი მოვალეობა არის ადგილებზე ჩვენს მოქალაქეებამდე სწორად მივიტანოთ სახელმწიფოს მიერ გაჟღერებული ვაქცინაციის წამახალისებელი პროგრამის შესახებ ინფორმაცია. ამასთან დაკავშირებით სისტემატიურად გვაქვს ჩვენს მოქალაქეებთან საინფორმაციო სახის შეხვედრები შესაბამისი სამსახურების მონაწილეობით. 50 წლის და უფროსი ასაკის პირები, რომლებიც ჩაერთვებიან COVID ვაქცინაციაში და ჩაიტარებენ პირველ დოზას, მათ მიეცემათ ეს მატერიალური წახალისების მიზნით 200 ლარი. Ну, გარდა ამისა, ამ ინფორმაციის გაცვლის და გარდა ამისა, ძალიან საინტერესო შეკითხვები დაისვა აქ მოსახლეობას მივაწოდეთ ინფორმაცია COVID ვაქცინების, მისი სარგებლის, რაიპით სიტუაციაში დღეს ჩვენ ვიმყოფებით, რა რეგულაციები უნდა გავიცვათ, რომ შევამციროთ რისკი COVID ინფექციისგან ინფიცირების, ვადების შესახებ, ბუსტერ დოზის ვადების შესახებ, გადატანიდან ვადების შესახებ, როდის შეიძლება და როდის არის უპირატესი, რომ ჩავიტაროთ ვაქცინაცია. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა შედგა და ფიქრობ, დამწერ საზოგადოებიდან წამოსულ ყველა კითხვაზე გაეცა პასუხი. ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა, როგორც ვაქცინაციის შესახებ, ასე იმ წამახალისებელი ღონისძიებების შესახებ, რომელიც ითვალისწინებს პირველივე აცრაზე 50 წელს გადაცილებული მოქალაქის წახალისებაზე. გარდა ამისა, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს აცრა იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ჯანმრთელობა და დავიცვათ ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების ჯანმრთელობა. გავიგეთ ბევრი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აუცილებელია ბუსტერ დოზის გაკეთება.